მომავალმა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ასევე კომენტარი გააკეთა ვილნიუსის სამიტთან დაკავშირებით. გიორგი მარგველაშვილი აცხადებს, რომ ეს სამიტი მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. უკვე ცნობილია, რომ სამიტზე გიორგი მარგველაშვილი უხელმძღვანელებს ქართულ დელეგაციას და ის დაესწრება ამ სამიტს. ში ჩვენ რა თქმა უნდა მივდივართ პირველ რიგში აი ამ ევროპული ტიპის არჩევნებით, რომელსაც სიამაყით იქ განვაცხადებთ, მაგრამ აგრეთვე ჩვენ მივდივართ იმ საჭიროებით და იქ მივიღებთ ბუნებრივია ასე ვთქვათ ამის შეფასებას და მივიღებთ იმას, რომ ჩვენ გვექნება პარაფირება, მაგრამ უკვე რადგანაც ტემპი დაკარგულია, ჩვენ უნდა ძალიან ინტენსიურად ავამოქმედოთ ორმხრივი ურთიერთობები ევროპის ქვეყნებთან.